Mr. Kramer, welcome to Tbilisi again. Baton David Mikharia თქვენი კიდევ ერთხელ ნახვა. Ერთმანეთს ისევ თბილისის ყოველწლიური კონფერენციის ფარგლებში ვხვდებით. Რა ტიპის პლატფორმად ჩამოყალიბდა ეს კონფერენცია და რა გავლენა აქვს მას? The conference is Am კონფერენციის მთავარი მიზანია მსოფლიოს დაანახოს, რომ საერთაშორისო თანამეგობრობა საქართველოს ისევ აქცევს ყურადღებას. დაანახოს, რომ შეერთებული შტატები, ევროპელი კოლეგები, აზიის წარმომადგენლები ყველა ერთად იყრის თავს ამ კონფერენციაზე და მსჯელობს. კონფერენცია ცდილობს საქართველოს საერთაშორისო მხარდაჭერა მოუტანოს და გააძლიეროს ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციისა და დემოკრატიის მშენებლობის გზაზე. რუსეთი რუკიდან ვერ გაქრება, ეს შეუძლებელია, მაგრამ შესაძლებელია საქართველოს მხარდაჭერა ისე, რომ დაცული იყოს ამ ქვეყნის სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. Ამ კონფერენციის საკვანძო მომენტია, რომ მის გახსნამდე ერთი დღით ადრე კონფერენციის უცხოელი სტუმრები მიდიან ოკუპაციის ხაზთან და ამით მსოფლიოს მნიშვნელოვან შეხსენებას უგზავნიან, რომ საქართველოს 20% ჯერ კიდევ ოკუპირებულია რუსეთის მიერ და არავინ, საერთაშორისო თანამეგობრობიდან არავინ, ვისაც პატივსცემენ, არ აღიარებს ოკუპაციას. იმედი მაქვს, რომ მომავალ წელს, როცა თბილისი ისევ უმასპინძლებს კონფერენციას, ჩვენ აღარ მოგვიწევს ოკუპაციის ხაზთან მისვლა, რადგან საქართველო უკვე გამთლიანებული იქნება. Თუ ეს ვერ მოხდება მომავალ წელს, იქნებ ეს მოხდეს მომდევნო წელს. მართველი ძალა კონფერენციაში აღარ მონაწილეობს. როგორ ფიქრობთ, მათი ჩართულობა მნიშვნელოვანია სხვადასხვა პანელური დისკუსიების ხარისხის ზრდისთვის? ჩვენ მათ ყოველ წელს ვიწვევთ, როგორც მთავრობის წევრებს, ისე მართველი ძალის წარმომადგენლებს. ისინი არჩევენ, რომ მონაწილეობა არ მიიღონ. შარშან პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ჩვენთვის მიღება გამართა. წელს ეს ვერ მოხერხდა, რადგან ის ევროპაში იმყოფება და სხვათა შორის შესაძლოა ამ გადაწყვეტილების გამო მისი იმპიჩმენტიც კი დადგეს დღის წესრიგში, რაც თავისთავად ძალიან აბსურდული მოცემულობაა. წელსაც ჩვენ დავპატიჟეთ პარლამენტის სპიკერი, ვიცესპიკერი, საგარეო საქმეთა მინისტრი, ყველამ უარი თქვა ჩვენს მოწვევაზე. მიმირჩევნია, რომ ისინი იღებდნენ მონაწილეობას. მნიშვნელოვანია მათი მოსმენა. ჩვენ ოპოზიციის წარმომადგენლებიც მოვიწვიეთ. ჩვენ ვერ დავსჯიდით ოპოზიციას მხოლოდ იმიტომ, რომ ქართულმა უცნებამ გადაწყვიტა უარი ეთქვა მოწვევაზე. თქვენს პასუხს მივყავართ ჩემს შემდეგ კითხვამდე. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან, კელი დეგნანთან, ელჩის სტატუსით ბოლო საუბრისას ასეთი რამ გვითხრა: წუხვარ, რომ ვერ შემძელი მეტი წვლილი შემეტანა დეპოლარიზაციაში. რას ნიშნავს დეპოლარიზაცია, როცა ერთი მხარე მეორეს პრორუსულობაზე საუბრობს? ამაზე დიდი წითელი ხაზი რა შეიძლება იყოს ოკუპირებულ ქვეყანაში? ყველაზე მთავარი პრობლემა დღეს საქართველოში, რაც უნიკალურად მხოლოდ მისთვის დამახასიათებელი არ არის, მაგრამ ძალიან მწვავე დგას დღის წესრიგში, ეს არის პოლიტიკის პერსონალიზება. ამას მიყვარ სწორედ პოლარიზაციამდე. მესმის, რომ ქართული ოცნების ამოცანაა ოპოზიცია აღარ მობრუნდეს ხელისუფლებაში, თუმცა ამის ტესტი უნდა იყოს მომავალ წელს არჩევნები. მე რაც ვიცი, ეუთო აპირებს აქ გრძელვადიანი მონიტორების მოვლინებას. საერთაშორისო თანამეგობრობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ადგილობრივი მონიტორების მხარდაჭერა და იმის უზრუნველყოფა, რომ ეს არჩევნები იყოს თავისუფალი და სამართლიანი. პოლიტიკური სიტუაცია საქართველოში გააუარესა იმ ფაქტმა, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი დღეს საშინელ პირობებშია. ეს პოლიტიკის პოლარიზებისა და პერსონალიზების ნაწილია. რა როლი უნდა ჰქონდეს პოლარიზების შემცირებაში პარლამენტს? პარლამენტი დემოკრატიულ ქვეყნებში უნდა მუშაობდეს, როგორც აღმასრულებელი შტოს კონტროლისა და გაწონასწორების მექანიზმი. ეს ყოველთვის ასე არ ხდება. მე მიმაჩნია, რომ პარლამენტს მნიშვნელოვანი როლი ეკისრება იმაში, რომ საქართველომ შეინარჩუნოს დემოკრატიული ევროატლანტიკური გეზი. ძალიან სამწუხაროა, რომ ამ ვითარებაში პარლამენტი მთავრობის საკვანძო წარმომადგენლებთან ერთად გავლენას განიცდიან ადამიანისგან, რომელიც არ არის არჩეული და რომელსაც არ გააჩნია არანაირი ანგარიშ ვალდებულება. ეს ადამიანი, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილია. სწორედ მას აქვს ეს ჭარბი გავლენა ხელისუფლების ორივე შტოზე, იქნება ეს პარლამენტი თუ მთავრობა. ამის შედეგია სწორედ, რომ ჩვენ ვაწყლებით ისეთ შემთხვევებს, როცა პარლამენტის მიერ მიღებული კანონები სერიოზულ კითხვის ნიშნებს აჩენს საქართველოს გეზის შესახებ. აქ არ იგულისხმება ხალხი, აქ არ იგულისხმება სამოქალაქო საზოგადოება, აქ საუბარია ქართულ ოცნებაზე და მის მიერ კონტროლირებად პარლამენტზე. რა როლი უნდა ჰქონდეს ამ ვითარებაში პრეზიდენტს?
საკმაოდ რთულადა ასაკმე, რადგან ამ პოზიციას დიდი გავლენა არ აქვს. ფაქტია, დღეს პრეზიდენტი არ ეთანხმება მთავრობას. ევროპაში მისი დაგეგმილი ვიზიტები ამის საუკეთესო მაგალითია. პრეზიდენტს უწევს მთავრობა შეუთანხმოს თავისი დღის წესრიგი. მახეშია გაბმული. ეს არ არის ჩვეულებრივი სიტუაცია. ასე არ ხდება მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში. და როცა ამას ვამბობ, ამერიკას და საქართველოს ძალიან ფრთხილად ვადარებ ერთმანეთს. ძალიან განსხვავებული ქვეყნებია. გვარამია შეწყალება მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო. კარგი იქნება თუ კი მსგავსნა სააკაშვილთან მიმართებითაც გადადგამს. აღფრთოვანებული ვარ მისი ძალისხმებით, რომ საქართველომ არ გადაუხვიოს ევროატლანტიკური გზიდან. მას ბევრი წინააღმდეგობის დაძლევა უწევს, რაც ჩემი აზრით სრულიად არ არის საჭირო. საქართველოს მთავრობა სწორად არ იქცევა. კარგი იქნებოდა ეს ქცევა შეეცვალათ. ჩემთვის ეს ყველაფერი აჩენს კითხვას, არის თუ არა საქართველოს მთავრობა ქართული ოცნება მოწადინებული საქართველო მიიღოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. სულ თუ არა მათ უფრო მჭიდრო კავშირები ნატოსთან, არიან თუ არა ისინი დემოკრატიული გზის ერთგულნი. ამ კითხვებს ის ბევრი მიზეზი არსებობს. იმედი მაქვს, რომ არჩევნების მოახლოებასთან ერთად და იმით გათვალისწინებით, რომ ამომრჩევლის უმრავლესობა ევროატლანტიკური ინტეგრაციის მომხრეა, ჩვენ ვნახავთ მთავრობის დამოკიდებულებებსა და მიდგომებში მნიშვნელოვან ცვლილებებს. თქვენთვის ამ კითხვების არსებობის ერთი მიზეზი რუსეთის გავლენაა საქართველოზე? Unfortunately, yes. სამწუხაროდ, დიახ, ჩვენ ვაკვირდებით იმ დაძაბულობას, რაც არსებობს საქართველოსა და უკრაინის მთავრობებს შორის. სააკაშვილის დაკავების ფაქტორი აქ მნიშვნელოვან როლს თამაშობს. ცხადია. ჩვენ ვაკვირდებით, როგორ აღდგა პირდაპირი ფრენები რუსეთთან და ეს იმ დროს, როცა ქვეყნების უმრავლესობა პირიქით ცდილობს, რაც შეიძლება მკაცრ იზოლაციაში მოაქციოს რუსეთი. ამდენად კითხვის ნიშნები არსებობს საქართველოზე რუსეთის მზარდ გავლენასთან დაკავშირებით. ყველაზე მთავარი აქ ნებაა, რომ საქართველოს მთავრობა უშვებს საქართველოზე რუსეთის გავლენა გაიზარდოს. მთავრობა გეტყოდათ, რომ საქართველოში არ არის ომი, იზრდება ეკონომიკა, მცირდება ინფლაცია. რა არის ცუდი იმაში, თუ კი შექმნილ ვითარებაში ეკონომიკის ზრდის შესაძლებლობებზე დავდებდით ფსონს? რუსეთი საქართველოში უკრაინაზე ადრე შემოიჭრა. საქართველოს ტერიტორიების 20% ოკუპირებულია. ასე მგონია, რომ საქართველოსა და უკრაინას ბევრად მეტი აქვს საერთო, ვიდრე ერთმანეთისგან განსხვავებული. თუ ვინმეს უნდა დაეჭირა მხარი უკრაინისთვის, ეს საქართველო უნდა ყოფილიყო. ნებამომეცით განმარტო, რას გულისხმობ? არ გულისხმობ იმას, რომ საქართველო როგორც ქვეყანა უკრაინასთან ერთად რუსეთის წინააღმდეგ ომში ჩაებას. ეს არ არის, რასაც მე ვამბობ. არავის საერთოდ არავის სურ საქართველოს ომში ჩართვა. ამდენად ის ბრალდება რაც ქართული ოცნებისგან გვესმის, განსაკუთრებით თითქოს ამერიკის შეერთებული შტატები ცდილობს საქართველო რუსეთთან ომში ჩაეთრიოს, აბსოლუტურად აბსურდული და უბრალოდ ტყუილია. აქვე მინდა ფრთხილად გავმიჯნო ერთმანეთისგან საქართველოს ხალხის დამოკიდებულება, რომელიც უფრო მეტად უკრაინის მხარდამჭერია და საქართველოს მთავრობის დამოკიდებულება. ეს ორი ჩემთვის ერთნაირი არ არის. რამ შეიძლება დააბალანსოს ომის შიში? აბა, ომი გინდა. ევროკავშირის კანდიდატის ქვეყნის სტატუსის მიღება, ვთქვათ, შეიძლება იყოს ასეთი ფაქტორი? ევროკავშირი ძალიან რთული გადაწყვეტილების წინაშეა. მიანიჭოს თუ არა საქართველოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. საქართველოს ხალხს ეს ნამდვილად სურს. სურს საქართველოს სამოქალაქო სექტორსაც, მაგრამ მთავრობა დიდ ინტერესს არ გამოხატავს და თითქმის პირიქით ცდილობს როგორმე საფრთხის ქვეშ დააყენოს საქართველოს მიერ კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მოპოვება. ამ სტატუსის მიღებას არანაირად არ ეხმარება პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცესის წამოწყება. პრეზიდენტის, რომელიც ევროპაში მოგზაურობს იმისთვის, რომ სწორედ სტატუსის მოპოვება შეუწყოს ხელი. ფიქრობ, ევროკავშირისთვის ეს რთული გადაწყვეტილება იქნება. ევროკავშირს აუცილებლად მოუნდება, რომ ერთი მხრივ დააკმაყოფილოს სურვილი, რომელიც აქვს ხალხს, მაგრამ არ ჩანს, რომ აქვს მთავრობასაც. მეორე მხრივ, თუ ევროკავშირი საქართველოსთვის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭებაზე უარს ეთქვის, დარწმუნებული ვარ, მთავრობა, ქართული ოცნების წარმომადგენლები ამაში ევროკავშირს დაადანაშაულებენ, რომ მათ მიატოვეს საქართველო, რაც ძალიან დაემსგავსება რუსულ პროპაგანდას. ფიქრობ, შექმნილი სიტუაცია ევროკავშირისთვის გამოწვევებით არის სავსე. სხვაგვარად დაგისვამთ მაშინ კითხვას. როგორ ფიქრობთ, დღეს რამ შეიძლება გამოიწვიოს ისეთივე ერთიანი სულისკვეთება მოსახლეობაში, სამოქალაქო სექტორში, როგორც ეს მოხდა, ვთქვათ, იგივე ეგრეთ წოდებული რუსული კანონის შემთხვევაში? ეს კანონი კრემლის სახელმძღვანელოდან იყო გადმოწერილი. სტეხმა, რომელიც შიგნით სამოქალაქო საზოგადოებისგან და გარეთ სხვა დემოკრატიული სახელმწიფოებისგან შეიკრა, აიძულა ქართული ოცნება უკან დაეხია. თუმცა სხვა შემთხვევაში სხვანაირად მოხდა. აღდგა პირდაპირი ფრენები რუსეთთან. რუსების ნაკადი გაიზარდა იმ ფონზე, როცა პუტინის პოლიტიკის მოწინააღმდეგე ზოგიერთ რუს ლიბერალს ქვეყანაში შემოსვლა აეკრძალა. ამდენად მე მაწუხებს ის ვითარება, რაც დღეს არის შექმნილი. თუმცა კიდევ მაქვს იმედი, რომ ქართული ოცნება გაიასრებს, რომ დასავლეთისკენ უნდა იყუროს და არა
ჩრდილოეთისკენ. Ჩვენ უკვე გვესმის მთავრობასთან აფილირებული ექსპერტების მხრიდან ამერიკის ახალი ელჩის კრიტიკა. Მაგალითად, ხალხის ძალის წარმომადგენელმა ქართველიშვილმა თქვა, რომ რობინ დანიგანი პოზიტიური მოლოდინების შესაძლებლობას არ ტოვებს. ასეთი განცხადებები მხოლოდ პოლიტიკურ ველზეა დამაზიანებელი, თუ საინვესტიციო ველზეც. Процес ნამდვილად არ ეხმარება და დიახ აზიანებს. Ასეთი განცხადებები არის უპასუხისგებლო და სრული აბსურდია. იმელჩის კრიტიკა, რომელიც ჯერ ქვეყანაში არც კი ჩამოსულა, ის საქართველოში სავარაუდოდ შემდეგ თვეში ჩამოვა. ჭკვიანური იქნება, თუ კი ქართული ოცნება არ აყვება ამ წინასწარ კრიტიკას და დაელოდება, სანამ ელჩი საქართველოში ჩამოვა. Შემდეგ მათ შეეძლებათ მისი შეფასება მისივე ნათქვამისა თუ ნაბიჯების შესაბამისად და არა იმის მიხედვით, თავად რა გონიათ, რა სიტყვის ან როგორ მოიქცება. Სიმართლე რომ გითხრათ, ასეთი კრიტიკა სულელურია, თუმცა არ არის გასაკვირი, რადგან ზუსტად ასეთივე კრიტიკა იცმოდა ხელისუფლების მხრიდან ამერიკის წინა ელჩის კელი დეგნანის მისამართითაც. მე ძალიან ხშირად ჩამოვდივარ საქართველოში. დიდი ხანია საქართველოს ვიცნობ. გაუგნებელი და დამწუხრებული ვიყავი იმ რიტორიკის გამო, რაც კელი დეგნანის მისამართით იცმოდა. ძალიან დიდი შეცდომა იქნება იმ ხალხის მხრიდან, რომელსაც სურს ევროატლანტიკური სივრცის ნაწილი გახდეს, თავად დაესხას ელჩს, რომელიც ქვეყანაში ჯერ კიდევ არ ჩამოსულა. ჩემთვის ასეთი ნაბიჯი პირდაპირი განზრახვაა და აზიანოს საქართველო-ამერიკის ურთიერთობები იმისთვის, რომ გააძლიეროს არგუმენტები რუსეთთან უფრო ჭიდრო ურთიერთობების სასარგებლოდ. ეს სულელური ახლო მხედველი უპასუხისმგებლო საქციელია და იმედი მაქვს შეწყდება. ჩემი კითხვის მეორე ნაწილზეც მინდა მიპასუხოთ. საინვესტიციო თვალსაზრისითაც დამაზიანებელია ეს განცხადებები, აფრთხობს ამერიკელ ინვესტორებს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ რატომაც თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებასთან ან პირდაპირ ფრენებთან დაკავშირებით წინსვლა არ გვაქვს, მათ შორის ამის შედეგიცაა. ინვესტორებს უფრო მეტად უადვილდებათ ისეთ ქვეყნებში ინვესტირება, სადაც დასავლური სტანდარტებია. ბევრი ინვესტორი შეიკავებს თავს ისეთ ქვეყანაში ინვესტირებისგან, სადაც ერთ ადამიანს აქვს უდიდესი ძალაუფლება, სადაც მათი ინვესტიციები დაცული არ არის. ამდენად, დიახ, ასეთი განცხადებები ძალიან ბევრ დონეზეა დამაზიანებელი, მათ შორის გრძელვადიანი მსხვილი დასავლური ინვესტიციების მოზიდვის თვალსაზრისითაც. რაც უფრო მალე დამშვიდდება გარემო, მით უკეთესი იქნება. Და ბოლოს, მინდა 2018 წელს თქვენს მიერ ნათქვამი ფრაზა შეგახსენოთ. მაშინ ასეთი რამ თქვით: საქართველო ის ქვეყანაა, რომლის 20%-იც ოკუპირებულია. ბევრი გამოწვევა აქვს, მაგრამ სჭირდება სწორ გზაზე დადგეს. საქართველო ვერ მისცემს თავს უფლებას რაიმე ფუნდამენტურად შეეშალოს. ასეთი რამის თავიდან აცილება მას შეუძლია. მე ძალიან ჯერა და უდიდეს პატივს ვცემ მის ხალხს და ზუსტად ვიცი ისინი სწორად იმოქმედებენ. დღესაც იგივე სიტყვით ალბათ. მართლა კარგი ციტატაა. ნამდვილად. დიახ, დიახ, 5 წლის შემდეგაც ალბათ იმავეს ვიტყოდი. მაგრამ ალბათ ფუნდამენტური შეცდომა რა იქნებოდა ეს შეცვლილია, რა? ასე ვიტყოდი, ყველაზე დიდი შეცდომა თუ პრობლემა ერთი ადამიანის, ივანიშვილის უსაზღვრო გავლენაა. გარედან ასე ჩანს, რომ საქართველოს მთავრობა მის წინაშე უფრო ანგარიშვალდებული, ვიდრე საქართველოს ხალხის მიმართ. პარლამენტის მისი კარნახით იქცევა. საიდან ვიცით ეს ყველაფერი? ქართული ოცნება უკვე მეორე ვადით არის ხელისუფლებაში. ხომ ლოგიკურია ვიფიქროთ, რომ ისინი უკვე დამოუკიდებლად არიან იმ ფაზაში, როცა სურთ ძალაუფლების შენარჩუნება? ყველგან ივანიშვილს ხომ არ ვხედავთ? სამართლიანი შენიშვნაა და მგონია, რომ ნაწილობრივ მართალიც არის. მაგრამ თქვენ მე მკითხეთ, რა იქნებოდა შექმნილ ვითარებაში ფუნდამენტური შეცდომა. მე მგონია, რომ ეს იქნება ერთი ადამიანისთვის ანგარიშვალდებულების გარეშე დიდი გავლენის მინიჭება. მე მჯერა, რომ ქართულ ოცნებას სურს, რაც შეიძლება დიდხანს გაეხანგრძლივოს ძალაუფლება. ამაში უნიკალური არაფერია, მაგრამ ამ სურათს სხვა მსგავსი სურათებისგან სწორედ ერთი კაცის შეუზღუდავი გავლენა გამოარჩევს. პრემიერმა ახლახან ჩინეთთან სტრატეგიული თანამშრომლობის ხელშეკრულება გააფორმა. არ მგონია, რომ ეს ბოლომდე ჭკვიანური გადაწყვეტილება. სანქციებისთვის თავისარიდების კონტექსტშიც იყო საქართველო მოხსენიებული. აქ მკაფიოდ უნდა ვთქვათ, რომ ყველა სტრატეგიული პარტნიორი, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებიც, ბევრ მაღალჩინოსანთან ჰქონდა ბოლო პერიოდში ინტერვიუ ამ თემაზე, ერთხმად აღიარებს, რომ საქართველო განუხრელად იცავს საერთაშორისო სანქციებს. გეთანხმებით, თუმცა ჯიმ ობრაინმა, სანქციების ჯგუფის ხელმძღვანელმა, მოიხსენია საქართველო როგორც სანქციებისგან თავის არიდების რისკის შემცველი ქვეყანა. თუმცა შემდეგ, როგორც ჩანს, კიდევ უფრო სიღრმისეულად იკვლიეს ეს საკითხი და დიდი გადაწყვეტილება.
გადაცემები ამ იმართულებით არ გამოვლენილა. Sancțiile გუფის დაინტერესებაც გასაგებია. Საქართველოს საერთო საზღვარი აქვს რუსეთთან და მხოლოდ ესეც საკმარისია ალბათ იმისთვის, რომ საქართველო ასეთი ქვეყნების ჩამონათვალში ავტომატურად ხდებოდეს. Diah, nandulat, tumsa es argamorizhav sakartveloshi rusetis mzardgavlenas. Rusi migrantebis nakadi rom avigot da ak imis tkma ar minda rom qola rusi tsudi gavleni shemomtania. Tumsa rusebis raodenoba sakartvelosvis sheizreba mishnolovan problemat ikses. Didi madloba saintereso intervyustvis. Madloba tkven.